გამშვიდობის ეთერშია ქრონიკის მთავარი გამოშვება ახალამბებს თეო ბარბაკაძე გაგაცნობთ. აზოტის ქარხნიდან მოპარული ტონობით სასუქი და დაკავებული 4 პირი. ქრონიკის ექსკლუზიური ინფორმაცია ქურდობის ფაქტზე ჯერ შინაგან საქმეთა სამინისტრომ მოგვიანებით კი ქარხანაშიც დაადასტურეს. რასკემით იპარავდნენ დამნაშავეები გვარჯილას და მოასწრეს თუ არა სასუქის რეალიზება. ვნახოთ სიუჟეტი. რუსთავის აზოტის ქარხნიდან 10 ტონაზე მეტი სასუქი გვარჯილა მოიპარეს. ფაქტთან დაკავშირებული ექსკლუზიური ინფორმაცია ქრონიკას დღეს მიაწოდეს, თუმცა თავად შემთხვევა 2 დღის წინ მოხდა. როგორც ირკვევა, ქარხნიდან სასუქის გატანა ეტაპობრივად ხდებოდა. მოპარული გვარჯილა რამდენიმე სარეალიზაციო პუნქტიდან უკვე ამოღებულია. თავად ქურდები კი გენერალურმა ინსპექციამ ნაწილი გვარჯილის გატანის პროცესში დააკავა. აზოტის იურიდიული დეპარტამენტის უფროსი გიორგი მაღრაძის ინფორმაციით მომხდარზე 4 პირია დაკავებული. დაკავებულებიდან 3 დაცვის წევრია, ერთი კი გვარჯილის საამქროს დეპარტამენტის თანამშრომელი. დაახლოებით 9 ტონამდეა. ცოტა მეტია 10 ტონამდე. ჩვენ შევიწყოთ გუშინ წინ, როდესაც ეს ფაქტი მოხდა. ფაქტი დააკავეს შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალური ინსპექციის თანამშრომლებმა. ნაწილი გაიტანეს მოახერხეს მის სარეალიზაციო გატანა, მაგრამ რეალიზაცია ვერ მოასწრეს. და ნაწილი გაქონდათ დააკავეს დაცვის პოლიციის სამი თანამშრომელი და ერთი რუსთავის აზოტის თანამშრომელი. ფაქტის შესახებ იციან, თუმცა ზუსტი ინფორმაცია არ აქვთ აზოტის თანამშრომლებს. მათი თქმით, მაშინ როდესაც ეს ფაქტი მოხდა, ქარხანაში არ იმყოფებოდნენ. არაფერი არ აგვაქვს. მართლა არ ვიცი, პროსტა ვიცით რომ მოიპარეს და всё, მეტი არაფერი არ ვიცით. საქმეს გენერალური ინსპექცია იკვლევს. მათივე ინფორმაციით გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 177 მუხლით მიმდინარეობს, რაც ქურდობას გულისხმობს. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა გატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად დიდი ოდენობით სახელმწიფო ქონების მოტყუებით დაუფლების ფაქტზე მარნეულში 2 პირი დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულები ყალბი დოკუმენტების გამოყენებით მოტყუებით დაეუფლნენ მარნეულის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე მდებარე სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ მიწის ნაკვეთს, რომელთა საბაზრო ღირებულება ჯამში 94,000 ლარს შეადგენს. მათივე ცნობით გამოძიების მიმდინარეობისას ერთ-ერთი ბრალდებული მიერ მიყენებული ზიანი 36,000 ლარის ოდენობით სრულად იქნა ანაზღაურებული. საქმეზე გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 180 მუხლით მიმდინარეობს. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა გატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად მართლსაწინააღმდეგო მისაკუთრების მიზნით დიდი ოდენობით სახელმწიფო ქონების მოტყუებით დაუფლების ფაქტზე 2 პირი დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულები ყალბი დოკუმენტების გამოყენებით მოტყუებით დაეუფლნენ მარნეულის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე მდებარე სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ 2000 და 3000 კვადრატული მეტრი ფართობის მიწის ნაკვეთებს, რომელთა საბაზრო ღირებულება საერთო ჯამში 94,000 ლარს შეადგენს. გამოძიების მიმდინარეობისას ერთ-ერთი ბრალდებულის მიერ მიყენებული ზიანი 36,000 ლარის ოდენობით სრულად იქნა ანაზღაურებული. ბოლნისში წელს ცენტრალური და ადგილობრივი ფინანსებით 29 მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდება. საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, ბაგაბაღების რეაბილიტაცია და სტადიონების მშენებლობა. ეს არის მთავარი მიმართულებები, რომლებზეც წელს თითქმის 8 მილიონი ლარი დაიხარჯება. ქვემო ქართლის გუბერნატორმა გრიგოლ ნემსაძემ ბოლნისის მერთან ერთად დაგეგმილი პროექტების შესახებ ინფორმაცია მოსახლეობას გააცნო და მათი პრობლემებიც მოისმინა. ბოლნისში იმყოფებოდნენ ჩემი კოლეგები ქრისტინა ასლამაზაშვილი და გიორგი კოლიჯაშვილი. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. ლადო ასათიანის ქუჩის რეაბილიტაცია ერთ-ერთია იმ პროექტებს შორის, რომლის რეაბილიტაციაც წელს იგეგმება. ქუჩის რესტავრაციაზე ტენდერი უახლოეს დღეებში გამოცხადდება და სავარაუდოდ სამუშაოები 1 მარტიდან დაიწყება. ასათიანის ქუჩის გარდა რეაბილიტაცია ჩაუტარდება პარალელურ ქუჩებსაც. მთლიანად შეიცვლება შიდა კომუნიკაციები და გზა ბაზალტით მოპირკეთდება. დაზიანებული ინფრასტრუქტურა ადგილობრივებს აქ პრობლემას წლების განმავლობაში უქმნიდა. სამუშაოების შესახებ ინფორმაცია მოსახლეობას დღეს ქვემო ქართლის გუბერნატორმა ბოლნისის მერთან ერთად პირადად მიაწოდა. გზის პრობლემა არის, რომ გზა უნდა გაკეთდეს. ჩაღრილია ნაწილი ტრუბებია თუ რასაც მილები და კეთდება, მაგრამ როდესაც გაკეთება, რაც შეიძლება მალე რომ გაკეთდეს, ესაა ჩვენი პრობლემა.
წელს ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაფინანსდება ბოლნისის მეორე ბაღის სრული რეაბილიტაციაც. 550.000 ლარის ღირებულების პროექტი საბავშვო ჯგუფების რესტავრაციას ითვალისწინებს. იგეგმება თამას სტეფანიას სახელობის ცენტრალური სტადიონის რეაბილიტაციაც. მინდვრის საფარისა და სადრენაჟო სისტემების მოწყობისთვის თანხების ნაწილის მობილიზება ფეხბურთის ფედერაციიდან მოხდება. 700.000 ლარი კი ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამოიყოფა. მასშტაბური პროექტის დასრულების შემდეგ სტადიონს მეორე კატეგორია მიენიჭება და კლუბი ბოლნისში ევროპა ლიგის საკვალიფიკაციო მატჩებთან ერთად სხვა ამხანაგური და ოფიციალური თამაშების ჩატარებასაც შეძლებს. ბოლნისის საფეხბურთო კლუბ სიონის გულშემატკივრები ფიქრობენ, რომ შესაბამისი პირობების არსებობის შემთხვევაში სპორტისადმი ინტერესი და мотивация გაიზრდება. თანამედროვე სტადიონი ყოველთვის კარგი არის გულშემატკივრისთვისაც. გულშემატკივარი ქმნის სიტუაცია სტადიონზე. რა ვიცი, ძალიან გვიხარია ახალი სტადიონი რო გვექნება და ვემზადებით სეზონისთვის და დიდი იმედები გვაქვს ჩვენი გუნდის და გულშემატკივრებს და დანარჩენი ჩვენ გუნდზე არის დამოკიდებული. წელს გაგრძელდება 2017 წელს დაწყებული ლიფტების რეაბილიტაციის პროექტი დაბა კაზრეთში. აქ რამდენიმე თვეში დასრულდება 63 შახტიდან 30-ის რეაბილიტაცია და წლის განმავლობაში კიდევ 17 ლიფტი აღდგება. პროექტი რეგიონში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან და ადგილობრივი ბიუჯეტის თანადაფინანსებით მიმდინარეობს. ყავს მოხუცები, რომელთაც არ შეუძლიათ მაღალ სართულზე მოძრაობა და ითხოვენ ლიფტებს, მაგრამ პირველ რიგში აქ მაყოფილებენ იმ სადარბაზოებს, სადაც სიავანტყოფები ყავს. გარდა ამისა, რეაბილიტაცია ჩაუტარდება კიდევ რამდენიმე სოფლამდე მისასვლელ გზას. საერთო ჯამში წელს ბოლნისში ადგილობრივი და ცენტრალური ბიუჯეტიდან 29 მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდება, რომელთა ღირებულებაც 8 მილიონამდე ლარს შეადგენს. გავაცანით პროექტები, რომელიც 2018 წელს გაკეთება და ნაყოფიერი შედეგიანი იყო. მოსახლეობა პრინციპში კმაყოფილი არის გამოთქვის რიგი შენიშვნები, რომელსაც გავითვალისწინებთ მომავალში. უახლოეს პერიოდში გამოცხადება ელექტრონული ტენდერი, სადაც გამარჯვებული კომპანიები უკვე უახლოეს პერიოდში დაიწყებენ მუშაობას, ისე როგორც შარშან გამახვილებული ყურადღება ადგილობრივი კადრების დასაქმებაზე. კომოქართლის გუბერნატორი მოსახლეობასთან შეხვედრებს რეგიონებში მომავალი კვირიდან გააგრძელებს. გრიგოლ ნემსაძე წალკის, მარნეულისა და რუსთავის მოსახლეობას შეხვდება. ქრონიკა აგრძელებს 2018 წელს დაგეგმილი მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტების შესახებ სიუჟეტების მომზადებას. 7 მსხვილი პროექტიდან, რომელიც წელს ქალაქშია დაგეგმილი ერთ-ერთი რუსთავის მარჯვენა და მარცხენა სანაპიროების შიდა გზების რეაბილიტაცია. პროექტის განსახორციელებლად რუსთავის ბიუჯეტიდან თანხა უკვე გამოიყო და ტენდერი უახლოეს დღეებში გამოცხადდება. პროექტი 200 დღეში უნდა დასრულდეს. ჩვენი სიუჟეტიდან გაიგეთ, რომელ ქუჩებზე მოასფალტდება გზები. ანი ხუსიშვილი და არჩილ ზუბალოვი თემის დეტალებით. რუსთავის სოტნე დადიანის ქუჩა. აღნიშნულ გზასარეაბილიტაციო სამუშაოები რამდენიმე ათეული წელია არ ჩატარებია. ადგილობრივების თქმით, მათ საკანალიზაციო სისტემის პრობლემაც აწუხებთ. დადიანის ქუჩაზე წყლით მილების კეთილმოწყობის სამუშაოები დეკემბრის თვეში დაიწყო და მას შემდეგ შეჩერებულია. მოსახლეობა საკანალიზაციო სისტემის მონტაჟს და გზის საფარის რეკონსტრუქციას ითხოვს. ამჯერად საკანალიზაციო სისტემის მონტაჟთან დაკავშირებით კვლევები მიმდინარეობს, თუმცა დადიანის ქუჩაზე გზა 2018 წელს მოასფალტდება. კანალიზაცია უნდა გაიყვანონ აქ. ეხლა თქვენს რომ არ ხერხდებოდა, ძალიან ღრმად უნდა გაიჭროს, ქვემოდან ვერ ამოვა მილებიო თუ რა ვიცი მე სისტემა და შეჩერდა, არ ვიცი რატომ, ჯერ არაფერი არ ვიცით. და ისე მანამდე როგორ მდგომარეობაში იყო? მანამდე გზა ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყო, წყალი უფრო მეტად კიდე, წყლის გულის წყალი გაგვიყვანეს ახალი წყალი. და ახლა წესით ასფალტი უნდა დააგონ, მაგრამ ახლა რატო შეჩერდა არ ვიცი. საკანალიზაციო სისტემის პრობლემაც გვაქვს, მაგრამ რა ვიცი, ასე უთქვიათ, რომ ძალიან ძვირი ჯდებაო და შეიძლება ვერ გავაკეთოთო. ასფალტს კი დავაგებთო. დადიანის ქუჩის მსგავსადარეაბილიტაციო სამუშაოები ჩაუტარდება რუსთავის მარჯვენა და მარცხენა სანაპიროების შიდა გზებს. სუმგაით მეტალურგის კონსტიტუციის ბარათაშვილის, პირველი მაისის, ქაშაკაშვილის, ქუჩიშვილის, ტურგენევის და ბესიკის ქუჩები. ეს მისამართების არასრული ჩამონათვალია, რომლებიც 2018 წელს რუსთავის მერის ინფრასტრუქტურის სამსახურის პროექტის მიხედვით მოასფალტდება. აღნიშნულ პროექტს მხარი რუსთავის საკრებულოს წევრებმა ერთხმად დაუჭირეს. მარჯვენა და მარცხენა სანაპიროების შიდა გზების მოასფალტების პროექტის ღირებულება 3.890.680 ლარია. ცენტრალური ხელისუფლების თანადაფინანსებით რუსთავის ბიუჯეტიდან 505.788 ლარი დაიხარჯება. უახლოეს დღეებში გამოცხადდება ტენდერი, შემდეგ სატენდერო პროცედურების დასრულების შემდეგ, როდესაც გვეყოლება გამარჯვებული კომპანია, გაფორმდება ხელშეკრულება და დაიწყება სამუშაოები, დაახლოებით 200 დღის ვადა ექნება სამუშაოებს.
თითოეულ პროექტზე. მარცხენა სანაპიროს გზების რეაბილიტაცია სანაოსნო სისტემით დაახლოებით 2.600.000 ლარის ღირებულების არის პროექტი, ხოლო მარჯვენა სანაპიროზე 1.400.000 ლარის. შეგახსენებთ 2018 წელს რუსთავის მერიის ინფრასტრუქტურის სამსახურის მიერ 7 მასშტაბური პროექტია დაგეგმილი. მათი უმეტესობის შესახებ მოსახლეობას ინფორმაცია ქრონიკამ უკვე მიაწოდა. ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა მეგობრობის გამზირზე. ერთმანეთს Volkswagen-ის და Honda-ს მარკის ავტომობილები დაეჯახნენ. შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა. ადგილზე მობილიზებული იყო საპატრულო პოლიციის ეკიპაჟები. შემთხვევის სავარაუდო მიზეზი სიჩქარის გადაჭარბება გახდა. აღნიშნულ ტერიტორიაზე ავტოსაგზაო შემთხვევის ეს პირველი შემთხვევა არ არის. როგორც ავტომობილების მძღოლები აცხადებენ, მათთვის მანქანის მოხვევის მანევრის არც ამგრძალავი და არც დამშვები ნიშანი არ არსებობს, რაც გაურკვევლობას იწვევს. შესაბამისად, გზის აღნიშნულ მონაკვეთზე ავტოსაგზაო შემთხვევები ხშირია. ქრონიკას ვრცელი სიუჟეტი ამ თემაზე აზრს აქვს მომზადებული, თუმცა რეაგირება შესაბამისი უწყებიდან ამ დრომდე არ მომხდარა. Первая манкана маржиме хридан поворотникит шугнишнит წავიდა მეორე ხრის მარცხნივ ხრისა დაარტყა ჩემი შვილმა ეს მანქანამ ეს არის თუ კანონი სწორად მუშაობს მაშინ უნდა იყოს ყველაფერი ჩვენსკენ თუ არ მუშაობს კანონის სწორად მაშინ არ ვიცი იმიტომ მარჯვენა ხრიდან მანქანა რანაირად უპავოროტნიკის შევიდა მარცხნი ხარეზე ცხოველისადმი სასტიკი მოპყრობის ფაქტზე ბრალდებულს 500 ლარიანი ჯარიმის გადახდა დაეკისრა. ცხოველისადმი სასტიკი მოპყრობის ფაქტზე რუსთავის საქალაქო სასამართლომ გამამტყუნებელი განაჩენი გამოიტანა. მოსამართლემ ბრალდებულ სისხლის სამართლის კოდექსის 259 მუხლის პირველი ნაწილი წარდგენილ ბრალდებაში დამნაშავეცნო და ძირითადი სასჯელის სახით და ზომად 500 ლარის ოდენობის ჯარიმის გადახდა განუსაზღვრა. ბრალდებულ ცხოველისადმი სასტიკი მოპყრობა ედებოდა ბრალად, რამაც მისი სიკვდილი გამოიწვია. მან გასული წლის ზაფხულში რუსთავის ერთ-ერთ უბანში ძაღლს ხის ჯოხით, რომელზეც დამაგრებული იყო ლითონის წვეტიანი დეტალი მიაყენა სიცოცხლისთვის სახიფათრო ჭრილობა გულმკერდისა და მუცლის ღრუში, რამაც მისი სიკვდილი გამოიწვია. პროექტის მკითხველი დედა, მკითხველი ოჯახი, მკითხველი ქალაქის ფარგლებში რუსთავის მერმა ირაკლი ტაბაღუამ მე-17 ბაღის აღსაზრდელებს ზღაპარი წაუკითხა. აღნიშნული პროექტი მერის ინიციატივით რუსთავის 70 წლის იუბილეს აღსანიშნავად მიმდინარეობს და მთელი წლის განმავლობაში გაგრძელდება. ღონისძიების ფარგლებში მერიისა და საკრებულოს წარმომადგენლები პატარებს ქალაქის მასშტაბით სხვადასხვა საბავშვო ბაღებში ზღაპრებს წაუკითხავენ. პროექტში ჩართვა და აღსაზრდელებისთვის ზღაპრების წაკითხვა რიგით მოქალაქეებსაც შეუძლიათ. მივესალმები ბაღების გაერთიანებას, რომელმაც ქალაქის იუბილეოსთან დაკავშირებით მთელი წლის მანძილზე დაგეგმა და ხორციელდება ყველა ბაღში და ჩართული არიან საზოგადოების სხვადასხვა წარმომადგენლები, იქ როგორც ოჯახის წევრები, მშობლები, ასევე საზოგადოების და ქალაქის სხვადასხვა წარმომადგენლები და მუნიციპალიტეტი ძალიან აქტიურად თანამშრომლობს ამ კუთხით. დღეს მე მომეცა საშუალება მე-17 ბაღში მოსულიყავი და ბავშვებისთვის წამიკითხა ზღაპარი. მოუწოდებ ყველა რუსთაველს გამოიჩინოს აქტივობა და ბავშვები ელოდებიან მათ, რომ მოусვინოთ მათ წაკითხული ზღაპარი. ჩვენი ქალაქის იუბილეს აღსანიშნავად ბაღების გაერთიანებამ დაგეგმა პროექტი მკითხველი დედა, მკითხველი ოჯახი, მკითხველი ქალაქი. და სწორედ ახლა დღეს დაიწყო მკითხველი ქალაქის ნაწილი პროექტში. ყველას ვთხოვთ, ჩვენმა მუნიციპალიტეტმა დაიწყო ეს ნაწილი ამ პროექტისა. ბატონი ირაკლი იყო სტუმრად მე-17 ფილიალში, გავხსენით ეს ნაწილი ამ პროექტის და ყველას ვთხოვ, რომ ჩაერთოს ამ პროექტში, ჩვენს მიერ დაგეგმილში, გავახაროთ ჩვენი პატარები. ჯანდაცვის სამინისტროს სკოლამდელი აღზრდისა და განათლების დაწესებულებებს წითელად გავრცელების შესაჩერებლად კონკრეტული ინსტრუქციით ხელმძღვანელობას თხოვს. პირველ რიგში ყველა საჯარო სკოლა და ბაღი ვალდებულია განსაზღვროს, რამდენ აღსაზრდელს ან მოსწავლეს არ აქვს აცრა ჩატარებული და მოითხოვოს შესაბამისი აცრები. ყველა აუცრელის შესახებ და ვაქცინაციის აუცილებლობაზე ინფორმაცია უნდა მიეწოდოს მშობლებს. დაწესებულებებში წითელად გამოვლენის შემთხვევაში შეტყობინება უნდა გაეგზავნოს მუნიციპალიტეტის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრებს. შეგახსენებთ, ვაქცინაცია უფასოა. ჯანდაცვის და ჯანდაცვის სამინისტროს მიმართვა და მოწოდება არის პირველ რიგში ბაღებზე და სკოლებზე, რომ გამოავლინოთ ის ბავშვები, ვისაც სრულად არ აქვთ ჩატარებული
წითელას ვაქცინაცია და რევაქცინაცია, ანუ არა აქვთ მყარი იმუნიტეტი. მივახციოთ, რომ ბავშვებს, რომლებსაც ან არა აქვთ ჩატარებული აცრა, ან არასრულყოფილად აქვთ ჩატარებული, სრული კურსი გაიარონ წითელას წინააღმდეგ ვაქცინაციის, რომელიც არის მაქსიმალური ეფექტი და მსოფლიოში ამაზე საუკეთესო თავდაცვის მექანიზმი არ არსებობს. რუსთავის თეატრში ამ წუთებში ახალი წარმოდგენის შეშლილი წერილების პრემიერა მიმდინარეობს. სპექტაკლი ნიკოლაი გოგოლის ამავე ნაწარმოების მიხედვით რეჟისორმა სოსონ ემსამძე დადგა. ამ წუთებში პრემიერაზე იმყოფება ჩემი კოლეგა გვანცა სანაია. გვანცა, დაიწყო თუ არა პრემიერა და რა სიახლეები ელოდება მაყურებელს? დიახ, რუსთავის თეატრში მცირე პაუზის შემდეგ კიდევ ერთი პრემიერა მიმდინარეობს. პროფესიულ დრამატულ თეატრში რეჟისორ სოსონ ემსაძის ახალი წარმოდგენა შეშლილის წერილები ამავე ნაწარმოების მიხედვით დადგმული სპექტაკლი ზუსტად 8 საათზე დაიწყო და ამ წუთებშიც მიმდინარეობს. რა ხდება მაშინ, როდესაც ადამიანის ფსიქიკა საზღვრებს ცდება და არსებობს თუ არა გზა გავეგზეთ დამღუპელ დასასრულს, ამას მაყურებელი სულ ცოტა ხანში შეიტყობს. მე ასევე გეტყვით, რომ დღევანდელ პრემიერაზე მაყურებელი ახალ სახეებსაც იხილავს. სპექტაკლში მთავარ როლს სწორედ ასრულებს მოწვეული მსახიობი ანდრია ვაჭრიძე. როგორც ჩანს, მაყურებელთა ინტერესი ძალიან მაღალი არის და ეს ბუნებრივია, ვინაიდან საქმე ეხება ცნობილ კლასიკოსის ნაწარმოებს და აგრეთვე მე ვფიქრობ, რომ ეს მსახიობები, რომლებიც მონაწილეობენ ჩვენ სპექტაკლში, ძალიან კარგ ნამუშევარს შესთავაზებენ რუსთაველ მაყურებლებს და ვიცი რომ დედაქალაქშიც დიდია ინტერესი ამ სპექტაკლის შესახებ და ვფიქრობ, რომ ეს სპექტაკლი უნდა იქცეს ერთ-ერთ საეტაპო სპექტაკლად რუსთავის თეატრის. სპექტაკლში მოწვეული არიან თეატრალური უნივერსიტეტის კურსდამთავრებულები და აგრეთვე ილეონის თეატრის მსახიობი ანდრია ვაჭრიძე. ვფიქრობ ანდრიასთან დაკავშირებით, რომ ძალიან საინტერესო მსახიობია და შემდეგშიც მოვახერხებთ მასთან ურთიერთობების გაგრძელებას და აგრეთვე ერთგვარი კასტინგია ეს სპექტაკლი იმისთვის, თუ რომელ ახალგაზრდაზე გავაკეთებთ არჩევანს. რამდენი დღეა იმ შეგრძნებით ცხოვრობ, რომ პირველად უნდა წავსდგე რუსთავის თეატრში, რუსთავის თეატრის მაყურებლის წინაშე. გამოგიტყდებით ძალიან ნერვიულობ, იმიტომ რომ ძალიან საპასუხისმგებლო როლია და მინდა რომ ის ნდობა, რომელიც გამოხატა ჩემგან ბატონო სოსომ გავამართლოდა, რა ვიცი, ყველანაირად ვეცდები, რომ პრემიერამ კარგად ჩაიაროს. მე წარმატებას ვუსურვებ კიდევ ერთხელ რუსთავის თეატრს, ბატონ სოსონ ემსაძეს, ჩემს კოლეგებს და ზოგადად ამ ქალაქს ვუსურვებ ძალიან ბევრ პრემიერას. როგორც რუსთავის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელმა სოსონ ემსაძემ უკვე აღნიშნა, დღევანდელ პრემიერაზე საკუთარ რეპერტუარს გახსნიან და რუსთავის თეატრის შეუერთდებიან ახალგაზრდა მსახიობები, რომლებსაც მაყურებელი, როგორც უკვე გითხარით, დღეს გაიცნობს. მე ასევე გეტყვით, რომ რეჟისორმა სოსონ ემსაძემ სასცენო ინტერიერშიც მცირე ცვლილებები შეიტანა. დღეს მაყურებელი და მსახიობები ერთ სივრცეში მოექცევიან, ხოლო მაყურებელი, რომელიც პრემიერაზე დასწრებას დღეს ვერ შეძლებს, მას შეშლილის წერილის ნახვა უკვე მომდევნო დღეებში შეეძლებათ. მადლობა გვანცა, პირდაპირ ეთერში გვანცა სანაია საუბრობდა. ახლა კი სპორტი. წარმატება ფარიკაობაში საქართველოს ჩემპიონატზე რუსთაველმა მარიამ ცუხიშვილმა რაპირით ფარიკაობაში ოქროს მედალი მოიპოვა. მარიამმა 10 შეხვედრა ჩაატარა და 10-ვე აშკარა უპირატესობით მოიგო. ფინალში კი თბილისელი მეტოქე დაამარცხა. ჩემპიონატი, რომელშიც 100-ზე მეტი სპორტსმენი ასპარეზობდა, იუნიორებსა და კადეტებს შორის გაიმართა. ამჯერად მარიამ ცუხიშვილი ევროპისა და მსოფლიოს ჩემპიონატისთვის ემზადება. მისი გამარჯვება ყოველთვის აუცილებელია, იმიტომ რომ პირველი ნომერია და ერთი პატარა წაფორქილებაც მისთვის ცუდი იქნება. თავისუფლად განლო მთელი ეტაპი და მოიყო ყველა მეტოქე დაამარცხა და აიღო დამსახურებულად პირველი ადგილი. ემზადებით ევროპის ჩემპიონატის და შემდეგ არის მსოფლიო ჩემპიონატი და ვნახოთ. ქრონიკა 9 ნახევარზე ამით დასრულებულია. მე ხვალამდე გემშვიდობებით. თქვენ კი შეგიძლიათ თვალიადევნოთ ჩვენ ოფიციალურ Facebook გვერდს, რომელიც მუდმივად განახლებად რეჟიმში მუშაობს. ნახვამდის.